srcset უნდა წავიკითხოთ ესაია წინასარმეტყველის მე7 ე თავი. იუდას მეფის აკაზის დროს იოთამის ძისა, ოზიას ძისა გამოვიდნენ რეცინ არამის მეფე და ფეკას რემაილასე ისრაელის მეფე იერუსალიმის ასახებად, მაგრამ ვერ აიღეს. პირველ მუხლში არის საუბარი იმ ისტორიული მოვლენის შესახებ, რომელიც ხდებოდა მეფე აკაზის დროს, კერძოდ შენ უსიტთ რომ როდესაც გაიყო ისრაელის სამეფო ორ ნაწილად 10 ტომი צალકે გავიდა და თავი ისეთ მეფე აირჩიეს ორი ტომი צალકે ხო და იმ 10 ტომს ეწოდა სახელით ისრაელი ხოლო ორ ტომს რომელიც צალકે დარჩა ეწოდა იუდა სამეფო ისრაელის და იუდა სამეფო ისრაელის მეფები ყოლა ყოლა უკლებლივ ა რემსახურებდნენ ჭეშმარიტ ღმერთს. ისინი კი იყვნენ იუდეველები, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც აა ესე იგი იმის გამო რომ უნდათ გამორჩეული ყოფილიყვნენ, უნდათ იუდას სამეფოზე გაბატონება, ყოველთვის غلطამდე ხორმე ღმერთს და ამყარებიდნენ კავშირს უცხოტომელებთან და კერპებს ქნიდენ, იმისთვის რომ თავიანთი ხალხი დაიშორებიათ იუდა სამეფოშგან, იმიტომ იწოდეს ისრაელის მეფებმა, რომ ერთი, ერთადერთი ტაძარი, სადაც შეიძლებადა ხალხის შე集როა იგი იუდა სამეფოში და ისინი ფრთხილობდნენ და ეშინოდათ, რომ ხალხი, რომლებიც ივლი და იუდას სამეფოში არ კეთილად არ განწყობილი იყვნენ იუდას მეფის მიმართ და მის იქ შემდგომობა არ დაეტოვებია, ამიტომ ყოველთვის ესე ცდილობდნენ, რომ ებრაელები, რომლებიც მათ მორჩილებაში იყო, დაიშორებიათ იუდას სამეფოს და ხშირად იყო ხოლმე შემთხვევები, რომ ისრაელის მეფე და ისრაელიტელები اومობდნენ იუდეას სამეფოს ძინააღვთი. და პირველ რიგში არის მოთხრობილი ისტორია, როდესაც ისრაელის მეფე დაამყარა კავშირი সিরიაის მართლმელთან და დააპირეს მათ რომ гаилаშкрат იუდას მეფის ძინა აღდეგ როдис და ამ მომენტში უпрусурად იუდას მეფე იყო აкхаზი და აкхаზმა რომ იგრძნო საშიშროება იმიტომ რომ ის ვერ გაუწევდა 사탄ადო ძინა აღდეგობა სირია ისრაელის армийас ამიტომ მან დაამყარა კავშირი ასურეთის მეფესთან. ზოგადად დავაიმიშესახება რომ სირია და ასურეთი ერთი და იგივეა, ერთი და იგივე ტოპონიმიკაა თუ რაღაც ამაზე საკმაოდ ისე სერიოზული დავა მიდის, არსებობს სხვადასხვა მოსაზრება, მაგრამ ყველაზე მეტად გავრცელებული მოსაზრება არის სირია და ასურეთი ერთმანეთს განსხვავდება. სხვადასხვა სახელმწიფოები იყვნენ და სხვადასხვა ერები იყვნენ. სირიელებიც და ასურელებიც. ჩვენ ვიცით რომ დღეს არსებობს სახელმწიფო სირია, სადაც არაბები ცხოვრობენ. да, sorry, сирий харабули республика თუ არ ცდები, მაგრამ ასურელები იყვნენ ხალხი, რომლებიც ამბობენ, რომ მათ სირიელებთან არავითარი კავშირი არ ქონდათ, უბრალოდ სახელი ეთმონიც გავს, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ასურელების დასახლებები საქართველოსიდაც არის და ვიცით ყველამ, რომ სოფელი რომ არის, კანდა, იქ ცხოვრობენ ძველი ასურელები, რომლებიც ასე უწოდებენ საკუთარ თავს. მოკლედ, დასურეთის სამეფო იყო ერთ-ერთი უძლიერესი იმ ეპოქაში. და შესაბამისად აკაზმა დაამყარა რა ასურეთის მეფესთან კავშირი და გაიგეს ეს რა სირიისა და ისრაელის მეფებმა შეეშინდა და აღარ წარმოვიდნენ ისრაელთან საਊმრათ ეს პირველი მუხში ამაზია საუბარი ემცნო დავითის სახს ეფრემში დაბანაკდა არામიო მაშინ შეირხა მისი გული და მისი ხალხის გული როგორც ხეები ირხევიან წqxი ხარისაგან და როდესაც გაიგეო დავითის თქმულ მათ ანუ იუდეველებმა რო გაიგეს ისევ ისტორია გзелდება პირველ თავში რო ვისა პირველ მუხში რო ვისაუბრეთ რომ გაიგეს რომ მოდიოდნენ ტერე შეეშინდა თებრელებს და ეშინოდათ რომ სირია ისრაელის სამეფო დაიპყროდა მათ სამეფოს და ასეთი ხატოვანი შედარება აქვს რომ ის ეშინოდათო როგორცო ხარში ხეები რხევიან ასე ასე ძრწოდენ და ეშინოდათო იუდეველებს უთხრა უფალმა ესაიას წადით შენ და შენი შვილი შეარ იაშუბი და შეხვით ახაზ ზემო ტბორის ყალსა დენის ბოლოს რეცხავთა მინდრის გზაზე და უთხარი مشویدত იყავინ უშეშინდება გულს შეგიღონებს აკوامლებული მოგუზლების ეს ორი ყუდი რეცინ არამელისა და რिमाელის ზისシブラზე და ღმერთი უბძანებს ესაიას რომ მივიდეს მეფი აქაფთან და უთხრას რომ ნუ შეშინდება იმიტომ რომ ღმერთი მასთან და ასეა ასეთ შედარებამოაკ ესაია წინასარმეტყველის ისიში სირიისა და ისრაელის მეფეები არის შედარებული ა აკوامლებულ ყუდებსო რა და მამების განმარტება რა არის ახლა ჩვენ ვიცით რომ მცხოველში ყუდი არის ორგანო რომელიც არც თუ კი არის ყოლას თავის დაຕვითო და მნიშვნელობა აქვს მაგრამ ყუდი რომ დაკარგოს მაგალითად მცხოველობა არ მოკുടება თავია თავი აქ ფაქტიურად თუ თავი დაკარგა წოდულიც გുടება ხო გველიზე רוავიღოთ ხო გველის როცა გველის მოკლას რო ვცდილობ თუ კუც მოვაჭრი არაფერი წარმოოვა მაგრამ თუ თავს გაუჭლი და ყველაფერი დამთავრდება და კუდი აკომლებული კუჩი რაიგულიცხება ისეთი ფაქტიურად არ არაუბები არიანო თავის ეცოდების გამო ხtildeシナშეო როგორც კუდია თავთან შედარებით ხო რა ესეთი შედარებაა გავილაშქროთ რადგან შეithქნენ შენს ძინააღდე გამი ეფრემი და რემაილიც ისიც და თქვენ რა შუაშია ეფრემი რატოა ნახსენები, ხო? ძლიუეთის სამეფოში ყოველدي უფრო მrawValueცხობა და ძლიერი შტო ისრაელის 12 ტომთაგან იმ 10 ტომთაგან იყო ეფრემი. და ამიტომ ყოველზე ძლიერი ტომის მიხედვით ისრაელი არის მხსენიები როგორც ეფრემი, ხო? და არამზე კი არ გითხარით, ეს არის يعني სირიელები და ისინი გავილაშქროთ იუდაზე, დავითსეთ და გავტეხოთ, დაუსვათ მეფეთ აბიალი ზედა მათ კონდატ გადაწყვეტილოს სახელებო გადაწრიალება მოიწუნდოდათ რომ აიყო თიუდია და თავისი მარიონეტი დაეჯინათ ეგ ხო ეს არი ფიქროთ მარტო მაშინ ხდებოდა დღესაც ძლიერი სახელმწიფოები ცდილობენ რომ დაიპყრონ სუსტი და თავისი მარიონეტი დააჯინონ იქ ეს ზედეთ ხდებოდა სამხედრო ძალით დღესაც ხდება მაგრამ დღეს უფრო დახვეწილია ეს იგი ტექნოლოგიები და შესაძლებელია ეკონომიური თუ რაღაცა პოლიტიკური ზეწოლების შედეგად იქნეს გადაყენებული ერთი და მისცოთ ვიღაცა ზლიერისთვის სასურველი დააყენონ თანამდებობაზე, ხო? ანუ ეს ისტორია რაც ახლა მოთხრობილია, რაც უნდადათ სირიისა და ისრაელის მეფეებს, ეს ისტორია დღესეც გრძელდება, დღესაც ცდილობენ ზლიერი სახელმწიფოები, ისინი დაიმორჩილონ, სუსტიერები და ფიქტიურად შეუნარჩუნნუ ვითომ დამოუკიდებლობა, ხო? ვითომ დამოუკიდებელი არიან, მაგრამ სინამდვილეში ხვები მართავენ, ხო? მაგალითად, საქართველოსუზიდაც ამბობენ ზოგი ზოგი ერთები, რომ ჩვენ ვიღაცები გვმართავენო. ასე ამბობენ რა. ეს რამდენი თვრთალი არ ვიცი, მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით, მეც გონია ასე არის, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფოースთვის სასარგებლო რაც არის და რაც უნდა იყოს, სამწუხაროდ ასე შეიძლება ორი კეთება ჩვენ ქვეყანაში და უფრო უცხო ქვეყნების სარგებლობენ ჩვენით ვიდრე ჩვენ ჩვენი სიკეთეებით რომელიც მრავალს თვაგთ საქართველოს რა. ასი ამბოს უფალი ღმერთი ეს არ მოხდება, ეს არ იქნება, მაგრამ ეს ესაიო იუბნევა ახას, რომ ეს არ მოხდებაო რა და რატო იმიტომ რომ თუ ხალხი ხალხი იქნება ღვთის ერგული, ღმერთი არ დაუშვებს იმას რომ ძლიერმა დაიყროს რუსეთი, ხო? იმიტომ რომ ყოფილია ისტორიაში ბევრჯერ საქართველოს ისტორიას როგავიხსენოთ, ხო? ალბათ მონღოლებმა დაიყრეს ალბათ, რა ვიცი. ახლა ევროპის, როგორ ვენამდე იყვნენ მოსული, მისულები თუ არ ვცდები, სერიოზულად 300 წელი რუსეთი კონდა დაყრობილი და დასავლეთი საქართველოს, დასავლეთ საქართველოს რა, დაמוკიდებელი იყო. აა მონღოლთა ამ უკიდეგანო საਖმწიფოში დამოუკიდებლობა შეინარჩუნებდა და რატოა ხ rato დაუშვა ეს ღმერთმა ღმერთი უშვებს რაღაცა გამონაკლისებს თუ იხედება რომ ადამიანები მზათარიან იმისთვის რომ თავიან საკუთარ თავზე ქვეყანაზე იზრუნონ და ეს რუნვა გამოიხატება იმეჭური ისინი ერთგულები არიან ღმერთისა რა რადგან არამის თავი დამასკოა ანუ ისრაელის სირიის დედაქალაქი თავი იგულისხმება არის დამასკო და დღესეც ჩვენ ვიცით რომ სირიის ქვეყნის სირია, ასე ქვეყნის სირიის დედაქალაქი დამასკო ეს არის ერთი უძველესი ქალაქი. დედამიწაზეც რა. დამასკოს თავი რეცინი. კიდევ კიდევ 70 65 წელი და მოწოდება ეფრემი და ეფრემიზე როგორც გითხარით, იგულისხმება ისრაელები და აქ არის წინასწარმეტყველება ესაიასი, რომ სირია ასურეთით დაიპყრობს ისრაელს და დაიმონებს მას და მართაც ასე მოხდა. ეფრემის თავი სამარია და სამარიის თავი რემაილიზე ეფრემისტანუ ისრაელის დედაქალაქი არის სამარიაო რა. ურწმუნონი ყოფილი ხართ და უთხრა უფალმა აკას. მოსხოვი უფალ შე ღმერთ შეთვის ნიშანი დაბლა ქესკნელიდან და ან მაღლა ზისკნელიდან და ესაია იუბნევა აკას რომ თუ გინდათ რომ შენ დარწმუნდეთ ჩემი სიტყვების სისორისში ღმერთს თქოო და ღმერთი განგიცხადებსო რომ ეს ნამდვილად ჩემი ნებააო და უთხრა აკაზმა არ მოთხოვ და არ გამოვცდი უფალს და ჩვენ ვისმენთ წავიკითხეთ ეხლა აკაზის სიტყვები რომელებს რომელიც ამბობს რომ არ მოთხოვ და არ გამოვცდიო უფალს შეიძლება აქ იგულისხმით ფიქრობთ რომ აკაზმა სწორად მიუგო მაგრამ ამ პასუხში როგორც მამები ამბობენ არის ვთუკი ნიშანი აკაზის ამ პარტაონების, ანუ ფაქტიურად აკაზია ამბობს, რომ მე ამჭირდება უღმირთისგან ნიშანი და ვითომ არგუმენტი რომ ამჭირდება ნიშანი, მე მას არ გამოვცდიო რა. არა თუ ჩვენ დავაკვირდებით, დავაკვირდებით. შემდეგ მუხლს მიღ ხდებით რომ აკაზმე სამpartაუნები თქვა იმიტომ რომ ის ღმერთს მაინდამაინც არენდობოდა და მისი ცხოვრება იყო დათელი და ストორი ამისა მისი მეფობის დროს იუდას მეფე იუდა სამეფოში იყო საშინელი წოდვა გამეფებული ბალის ქერმის ცხოვრება და ამის შემდეგ და ამის შემდეგ უთხრაო აკას ისაია ამ ახლა ისმინე დავითის სახლო არკмара შემთხვის რომ ხალხს აღონებ და ახლა ჩემი ღმერთის გინდა შეაღონო რა ხალხი შეღონებაზე აქვს საუბარი წმინდა ეფრემას ური ამუხლის განმარტებისას ამბობს რომ ხალხის აღონებო ხალხში იგულისხმება წინასწარმეტყველები და მართლაც ა khắcაზი არის მენდა ხვდის რჩეული ადამიანების წინასწარმეტყველების გაფრთხილებას როგორც ამა დღევანდელ დღეს როგად მოვიტანოთ ახლა ეს ჩვენ და მარტო იმ შორეული ისტორიის როარ დავრჩეთ იმაზე მარტო არ ვისაუბროთ დღესაც სახმწიფო მეسوეურებს ხთვისგან ეძლება ძალიან ბევრი ნიშანი. ეს ნიშანი ადამიანები ამ ხალხს თავfromRGBას ეძლება სასულიერო პირების, ქueiნის ყოფაცხოვრებიდან და ასე შემდეგ, რავალი რაღაცა ნიშნით, მაგრამ ადამიანები მას არიწყნარებიან მაგალითისთვის ახლა ხო? ეგრეთ წოდებული COVID პანდემიის დროს ახსოთ როგორ გვაშინებდნენ პირველი ტალღა მეორე ტალღა ახლა თუ რა მე სამე ტალღა მოდის მერე цуनामी მოყვება თუ ასე შემდეგ და აღდგომაში ტაძარში რო გიკიჟინებდნენ რომ არ ჩაატაროთა ხო ხო და ამის შემდეგ მოხდებაო катастроფა მაგრამ მადლობა ღმერთს პატრიარქმა არ შეისმინა ამ ცუცინასარ მეტყველების სიტყვები ეკლესია, როგორც განაცხადა ადამიანებისტვის არ დაიკეტებავო, ხო? სამწუხაროდ რამ უდენიმეს სასულიერო პირმა, პატრიარქის ეს პრინციპული პოზიცია არ ગઈზიარდა, მაინც დაუკენეს ხალხს და იმათღმერთი მოთხოს. პასუხს მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ მე შეདეგზე მინდა თქვა ახლა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩატარდა აღდგომის ხახურება, უამრავი ხალხი დაიწნა აღდგომას და ეზიარა. აღდგომის შემდეგ ეგრეთ წოდებული სააღდგომო კლასტერი აღიქნა, ხო? ეს ის ნიშანია, თუ შენ გექნება ღმერთის იმედი და ღვთის სათნო საქმეს გააკეთებ, ყველაფერი იქნება კარგად. მაგრამ თუ შენ შინიჭკუით და როგორც ახაბმა ახლა მოიქცა, რომ ის თავისთავად ზეიღო დარწმუნებული რომ მე ამას შევძლებ და არ ჭირდება ღვთის ნიშანიო, ამის შემდეგ აოცილებლად განსაცდელი მოვაო. და ამიტომ თავადი მოქცევს ნიშანს და ეს M14 მუხლი ესაა ძინასარმეთყველი, მე-7 თავისარი, ერთერთი უნივერსალო მეთყველია, რომელიც ესაი ამ თქვა. აჰა მუცლად იღებს ხალწული და შოპზეს და უწოდებს სახელად ემანუئელს. და ჩვენ ვიცით რომ მე-14 მუხლი არის ძინას სამრწველება იმის შესახებ, რომ ხალწული მიუტგება და შოპზეს და esc იქნება ემანუელი, როგორც აქცია ემანუელი, რომელიც ნიშნავს, რომ ჩვენთან აღმერთი, ანუ ხალწulisგან განხორციელდება სופლის მაცხოვარი. რა თქმა უნდა, ესეთი არაბუნებრივია, როდესაც ხალწული როგორ უნდა მიუდგეს თუ მანკაცი არის ის ხო? მაგრამ ეს არის სწორედ სასწაული რომ ხალწული მიუდგება და შოობს და ჩვენ ვიცით რომ ხალწulisგან ნაშوبي არის ქრისტე მაცხოვარი, მესია, რომელმაც გამოიხსნა თელი კაცობრიობა. განკაცებული ღმერთი ჩვენთვის მოვიდა, ჯვართავანი სემისკვირა ახლა. ხვალ ჯორზე გაგwrit, უფალმა ჩვენ მოგცა ცხოვრება საუკუნა ხო როგორც ვამბობ ანუ მე-14 მუხლი არის საუბარი მაცხურიშობაზე რომ მაცხოვარიშობა ყოველწლი და ქალწული ხვდიშობელისგან ერბოსსა და თავს უნდა ჭამდეს ვიდრე ბოროტებას უკoaგდებს და სიკეთის არჩევანს არის სწავლის ხო აქ არის საუბარი იმის შესახებ რომ მაცხურის განკაცებით კაცობრიობას მიეცემა უდიდესი სიკეთე ხო ჩვენ ვიცით რომ განკაცების მაცხოვარი განკაც და ჩვენთვის და ჩვენ გაგვიღო 6-ოთხის კარები. ამაზე უფრო დიდი და მეტი რა შეიძლება ადამიანს მიეცეს, ხო? ახლა ეს რო ურწმუნოს უთხრა, რა თქმა უნდა, ცხონება, იმიტომ რო ზოგს არ წამს კი მარადიული ცხონება და ის მართლა ახლა ურჩენია erbotapli და кай ცხონება ვიდრე მარადიული და აქ არის საუბარი უბრალოდ იმ მოწმუნე ადამიანებზე, რომლებიც ისმენენ ხვდი სიტყვას და მათ ეუცხებათ ესაი ესピრიტ რომ მათ შორის განკაცების შემდეგ კაცობრიობას უდიდესი სიკეთები მიეცა და ეს ნამდვილად ასია, მაგრამ ვიდრე ყrma ისავლდეს ბოროტის უკუდებაც კეთის არჩევას გაუდაბურდება ეს მიცა, რომელიც შენ misi 2 მეფის განუდეკი და რაზიასაუბარი. ჩვენ ვიცით რომ მაცხურის განკაცებამდე იყო ჟამი, ჟამი, რომელიც განაპირობებდა იმას, რომ აუცილებელი იყო, რომ მოსულიყო მესია, ხო? ეს ჟამი რითი იყო განპირობებული, ჩვენ ვიცით, წინასარმეტყველება, სადაც წერია, რომ მაშინ მოვიდოდა მესია, ოდესაც ისრაელს მოაკლდებოდა დავითის შტო მეფეთაგან. ანუ ისრაელს გამართავდა, არა, ღვთისკურთხეული დავითის მეფიშთა მომველი კი არა, სხვა უცხო თესლი და ჩვენ ვიცით რომ მაცხურის განკაცების მომენტში ისრაელს აღარ მართავდა დავითი სტომი სამეფო ტიტული ქონდა იდუმიელ ჰეროდეს ხო ანუ ეს ანუ რომაელებს ჰქონდა დაპრობილი ისრაელი, ისრაელის ფაქტიური მმართველი იყო არა ებრაელი ხო და ამის შემდეგ მოვიდა მაცხოვარი და ხსნა მიეცათ მანამდე მაშინ ებრაელებს, როდესაც მაცხოვარი, განკაცებული მაცხოვარმა მიაღწია 30 წლის ასაკს, დაიწყო ქადაგება და მათ მიცა ჭირშმარი თვისуფლება ებრაელები გაუკუმურთებულად ფიქრობდნენ, რომ განკაცებული მესია უნდა ყოფილიყო მეფე, რომელიც დაიპყრობდა სხვაერებს, გააბატონებდა ისრაელის მათზე და ასე. შემდეგი და როდესაც მაცხოვარი მოვიდა, განკაცებული სიმბოლის ჯვარზე გაეკრა, მათ არ მიიღეს ის, იმიტომ ისინი ەلოდებოდნენ ძლევმოსილ მეფეს. და არადა სულიერ თვალსაზრისით თუ შეხედავთ, განკაცებულმა მაცხოვარმა მიცა ადამიანებს ყველაზე უფრო დიდი რაც შეიძლება და ადამიანებს მიიღოთ ცოდისგან თავისუფლება. გაღებული 6-ე კარები და სწორედ 16-ე მუხში ეს იგულისხმება, რომ ვიდრე ისწავლიდესო ბოროტის უკულდებას რო მაშინ და სიკეთის არჩევასო მანდე მიცა გაუბედურდებაო წოდების გამო. იმიტომ რომ ისრაელი ერის წოდების გამო მოაკლდა ხვთვისຄურთheva ებრაულiers და თუ ჩვენ არ ვიქნებით ერთგული ღმერთისა თუ ღმერთს განუდგებით ესຄურთheva როგორც ახალი ისრაელებს იმიტომ რომ თქვენიც იცით რომ მართმენდებელი ადამიანები და მართმენდებელი ერები სწორედ ახალი ისრაელელები ვართ და ეს გაფრთხილება ჩვენც გვეკუთნით, თუ არ გვეკუთნის, თუ არ მოურთხილდებით ამ ხტის ძყალობას, აუცილებლად დაבורდება, მიწა და დაიკარგება და ჩვენ წოდებისა გამო ბევრი მიწები დავკარგეთ, ხო იცით ახლა და ახლაც ვკარგავთ. გუშინ ვითვლიდით ფართობებს, თუ რამდენი ფართობი აჩუქეს თურქებს, ხო? და ფაქტიურად თურმე დაახლოებით 100 წლით პროფლობელობაში გადაეცათ თურქებს გორის ქალაქ გორის ფართობი რაც არის, აი ამდენი აჩუქეს რა თურქებს. ელგეთ, აი ესეთი რაღაცა არის. ნუ ახლა რაღაც იმედებიავით ამ ერთი წელი გადავდევითო, მაგრამ ფაქტი ეს არის, რომ ხელშეკრულება ხელშეკრულება არის გადადებული, გამოწერილია ხელშეკრულება და მოწერილია ხელშეკრულებით არის ამ ხელა ფართობი გადაცემული რა. ნამოხვანს ნამოხვანს გulis ხო, ხო გორის რაიონი რაც არის, ქალაქი, ა ქალაქი გორი უფრო სწორად, მთელი რაიონი კი არა. კურის ქალაქის ტერიტორია რაც არის, აი ამ ტერიტორიის გადაცემაზეა საუბარი და ხო და ღმერთმა ქნას რომ ეს არ მოხდეს, მაგრამ ნუ ჯეჯირობითასია, ჯეჯირობით მადლობრებს გადაიიდო, მაგრამ რა იქნება მომალში ვნახოთ. ისეთ დღეებს მოგივლენ საფალი შენ და შენს ხალხს და შენი მამის სახს როგორც არ დამდგარა იუდასა და ნეფრემის გამდგომის დღიდან მოგივლენ ასურის მეფეს. იმ დღეს წვენით მოუხმობს უფალი ბუზებს, ეგვიპტის შაუმეჩი რომარიან და ფუტკრებს ასურეთის ქვეყანაში რომარიან და აქ შეدارებაა რომ თუ ღმერთს არ დამორჩილებიო quasi houveva chuan gmerthi esaiyas spirito shenztan mouliano egiptelebi da asurelebi o dasit chedarebebi yak egiptelebi buzhebsari chedarebuli pha da asurelebi kide putqrebs da gaanadgureben da gaachanagembnos chenkueqanas moulen da sheisevian gaudabgurebul kheobebs qrdeta napralels qovl zezunarts da qovl sadzovars im dges gauparsavs ჩემი მეუფე დინარის გაგმიდან აქირავების სამართებლი აშურით მეფი აშურის მეფით თავის და ფეხის ბალანსსა წვერსაც მო꿰ცავს და ანუ აგრაზია საუბარია რომ ისტორიაში ხდებოდა, როდესაც ღმერთი იყენებდა, ვიღაცა коеყნებს ადამიანებს იმისთვის, რომ რაღაც განსაცდელი მოწეულიოდა რჩეულეებს. და აქაც ისიც იტყובהია, რომ დინარის გაგმიდანო ნაკირავების სამართებლითო. ანუ ასურეთის მეფი საშუალებით მე გაგკმარსაო ფეხის ბალანს და წвес რა იგულისხმება ამაში ძვლოთ იყورو როდესაც ადამიან ტყვეთი გიდებდნენ ნიშნათ იმისა რომ ის იყო მონა თმებს პარსავდნენ ანუ ღმერთი უშვებს ხორმე ადამიანს ან ერის თავზე განსაცდელს და ეს მოიწევა ხორმე შეიძლება არც თუ ისე კეთილი ადამიანებისგან გულ ღმერთის ხელით ღმერთის ხელი უნდა დაინახო აيام ბძოლაში და განსასთილში აი ეს ციტყვები უწერია აქ ESAIAS იმ დღეს გამოზრდის მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ახლა სანამ წავიკითხავ შემდეგ მუხლებს ჩვენ გითხარით ძინასარმეთყველების სპეციფიკაა ESAIASი ხო გვავფtildeლებს რა იქნება თუ ღმერთს განუდგებით მაგრამ ნუგეშის გარეთ ეს არ ხтворюებს რა და აქ შემდეგ წერს ასეც ციტყვებს 21 და 22 მუხლში ESAIAS ძინასარმეთყველი იმ დღეს გამოზრდის კაცი ერთ დეკეულს და ორ სხარს როგორც მათ მოიწველიან, იმის ერბოს შეჭამს, რადგან ერბოთი და თაფლით გამოიყვებება ქვეყანაში დარჩენილი მთელი ხალხი, მაგრამ მიუხვედავთ ამისა, დარჩებიანო ღთისმშეული ადამიანებიო და ისინი უკვე მე რაკ ტყვევიდან დაბრუნებულები ცი გულის ხმაობ აბოს ეფრემას ორი ანუ ვინც დაბრუნდება და განთავისუფლდება ტყვეობისგან ანუ იქნება ღვთის რჩეული ისინი ყოველფრით იქნება ანუ უზრუნველყოფილიო რა ის ჩვენ ასეთი სიტყვებსაც გوعმობთ ხოლმე რომ ესე იგი პირველად თუ ეზიებდეთ სასუფეველსა ღვთისასა და სამართლის სამისა და დანაშენი ყოლაფერიო გექნებაო რა ანუ თუ ადამიანი ეძებს ღმერთს მიიღებს იმასაც, რაც მის ადამიანური ყופისთვის არის საჭირო, მაგრამ პირველი აუცილებელია, რომ შეສრულდეს, რომ უნდა ვეძიებდეთ თვის სამართალს. მაგრამ ასევე უკვე შემდეგ დანარჩენ მუხლებშია საუბარი, ის, ვინც არ დაუჯერებს რა მოიწევს იმadze იმ დღეს ყოველი ადგილისათვის 1000 უცხლის აღირალი 1000 ძირი ვაზი იყო ჩაღრილი ჯაგნარად და ეკალნარად გადაიქცევა შვილდისერები შემოლენ იქ რადგან მთელი ქვეყანა ჯაგნარად და ეკალნარად მეტ იქნებოდაクセული ვერც ერთი მთაზე რომელიც თოخي თითო ხნებოდა ვერმიხვალ ჯაგნარისა და ეკალნარის შეშით ხარების გასარეკი და ხურების გასათელი გახდება იგი ანუ დღეს ახლარო ადამიანები და ზოგზოგიერთი ფიქრობს, რომ თუ გააძლიერებს სამხედრო ინდუსტრიას, აწევს ეკონომიკას, რაც აუცილებლად გასაკეთებელია რა, აუცილებლად, მაგრამ თავი რა არის, იცი? ეკონომიკაა სამხედრო ინდუსტრიაც თუ სამხედრო სამსახურის მოწესრიგება თუ პოლიციური სტრუქტურების ნორმალურ მდგომარეობაში და კონდიციაში მიყונה იქ რაღაცა ფინანსური და 1000 რაღაც ოფლის მეურნეობა ეს კი აუცილებელია მაგრამ თუ ადამიანი და ქვეყანა მარტო ამაზე იქნება ორიენტირებული და დაივიწყებს ღმერთს ესენ ყველაფერი დაიკარგება და გაუბედურდება ხო აი მაგალითად რა დღეს ძველი ძველი სოფლიოს ისტორიიდან უდიდესი იმპერია ბაბილონის, ხო? ისეთ ისეთი სასწაული რაღაცეები შეندებოდა იქ, ხო? ნანგრევებიც კი ისეთ დიდებული არის. დიდებულია ბაბილონის, რომ ისინი თუ თავის დიდების მომენტში რა იქნებოდა, მაგრამ ყველაფერი ყველაფერი განადგურდა, ყველაფერი განადგურდა ბაბილონის ამ უდიდესი ქალაქის და შეიძლება როგორც უნდათ რომ სამყაროს ცენტრად მისი გადაქცევა დღეს კაცი არავინ არ ცხოვრობს და gareuli coyotebi და kwezarmovlebi დაასრეალობენ. ამ უდიდეს და უნდიდეს ადგილზე ანუ ადამიანის თუ მარტო ორიენტირებული იქნება და სახელმწიფო ეკონომიური და როგორც თა რაღაცეებზე, ესენი ყველაფერი ამაუჩაივლის თუ არ იქნება ხვதிშეწევნა. თუ იქნება ხვதிშეწევნა ბევრი დაიშებდა და განადგურდებოდა სამწუხაროდ, მაგრამ ის ჩეული ადამიანები არ დარჩებიან ლუკმაპურის გარშე. ესეთი ნიშნულოვანი თავი იყო დღევანდელი და ყოლა, რო შეიძლება კითხულობთ უკვე მეშვიდე თავი წავიკითხეთ, ალბათ თუ აგკვირდებოდით, ყოლა თავში არის აუბარი ძუელონ ببზე საუბარია დღევანდელ დღევანდელობაზე ჩვენ დღევანდელობაზე და ბევრი რაღაცა შეიძლება გამოვიყენოთ დემონდელ ცხოვრებასი და ასე მთავარია რომ გვვაძლევს ჩვენ მითითებას ღმერთი ესაიას სპირიტ თუ რა უნდა გავაკეთოთ მომავალში რომ ბედნიერები ვიყოთ ღვთის შეწევნით შევეცდებით და გავაგზლებთ კიდევ საუბრებს ამ ძალიან საინტერესო ციკზე და მომავალ შაბათს ვისაუბრებთ მეორე თავზე თუ რაღაცა ისეთი არ მოხდება რა